Sam quid revelisce mi. Შობის მარხვის დასაწყისი 28 ნოემბრიდან საეკლესიო კალენდრის თანახმად ქრისტე შობის მარხვა იწყება რომელიც 40 დღის მანძილზე გრძელდება და ის 7 იანვარს სრულდება როდესაც მართლმადიდებლები უფლის შობას აღნიშნავენ მარხვის დაწყება მორწმუნეებს დღეს მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსმა მეუფე დიმიტრი მიულოცა რომელმაც წირვალოცვა წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში აღავლინა მოგილოცავთ შო საშობო მარხვის დასაწყის კიდევ ბაუფავს კიდევ ერთი Shami, Ovida, Sulis, Sulisatus, Kuradrevis Misakseva, Marfa is period, Rosas, Christian Evigan Sakutrebulat, Mometebulat, Sulze, it's Rebenzunas, and the Nemida Mulotso, Telse Parkias, Telsa Cartulus, Telsa Christianus, in a Marquis, that's Reba, Marfa, Merobut, Eranat Mogasenet, Araris followed Sachmelisagan Taushikaeba. Andros Gansak Utrebulat, Martevs, Kuradreba Miwaksu, Tito Chen Sitwa, Tito Chen Peaks, Chen Sakamis, Motimine Bit, it is Rudunevita, Siparulit, Chevegebot, Christeshovis, Trinolet, Resasaus, Metro Daglots of the Gagaharus. Tres died from Marhoa, Osdorano Imperia, is almost Riani Marhoa, Olas Molutsa, Usuli from Shenahot, Subtatra, Tisiwalchi. Christe ჩვენთვის იშვა და ჩვენც მის სიყვარულში უნდა ვიშვათ ჩვენთვის ეცვა ჯვარზე და ჩვენ მთელი ცხოვრების მანძილზე და განსაკუთრებით მარხვაში უნდა ვეცვათ მისთვის ჯვარზე რათა ერთად ვიდღესასწაულოთ შობის წინვალი დღესასწაული დიდი მადლობა უფალს დღეს ვეზიარებ მე უფის წირვაზე წუხრეთ დავესარით წუხრი იყო ძალიან გამ სტიმული გვაქვს მრეალს ყველანაირად შევეცდებით უნდა შეგვაძლებინოს უფალმა ჩვენ თუ მოვინდობებთ მარხვის დაცვას ყველანაირად შობის მარხვის შესახებ ეკლესიის ისტორიას ცნობები მეოთხე საუკუნიდან მოეპოვება მარხვის პერიოდში 25 დეკემბრამდე გარდა ოთხშაბათს და პარასკევისა მორწმუნეებს თევზის მიღება შეეძლებათ 25 დეკემბრიდან კი 7 იანვრამდე მარხვა ჩვეულებრივ გრძელდება ჩემი საქართველო აქ არის პროექტი რომელიც გაცილებით უფრო მრავლისმთქმელი და მდიდარია თავისი შინაარსით და დატვირთვით ვიდრე ჩვეულებრივ კულტურული ღონისძიება პირველ ეტაპზევე შექმნილი მოცემულობა რომელიც რამდენიმე დღის შემდეგაც ისეთივე ემოციებით და განცდებით საუბრობენ როგორც ეს მაშინ იყო პროექტი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს შემოთავაზებაა და ის არის ყველგან სადაც კი საქართველოა პროექტის ფარგლებში ზესტაფონის სიღნაღი სტუმრად იყო მოაზრებული. Ის რეალობად რამდენიმე დღის წინ იქცა, როცა ცეკვის ანსამბლი ხრიდოლი კულტურისა და შემოქმედების ცენტრთან არსებული მომღერალთა გუნდი, პირველი მუსიკალური სასწავლებლის მოსწავლეები და კიდევ რამდენიმე რჩეული შემსრულებელი ზესტაფონიდან ქიზიყში ჩავიდა და ორი არაჩვეულებრივი შინაარსიანი დღე გაატარა, დაწყებული სიღნაღის ღირსშესანიშნაობით და კონცერტით დამთავრებული. Კულტურის სამინისტრომ შემოგთავაზა ესეთი პროექტი ჩემი საქართველო აქ არის. Თვითონ მოგეხსენებათ სათაურიც ძალიან შთამბეჭდავია იმიტომ რომ რაიონებს გადანაწილებული ჰქონდათ ანუ იმერეთი მიდიოდა კახეთში კახეთი ბრუნდება უკან იმერეთში რაჭა გურიაში მიდის და აი ესე გადანაწილდნენ რაიონები სადაც არ უნდა ჩახვიდე ყველგან შენი საქართველო ხვდება და რაც უფრო მეტად გაიცნობ შენს ქვეყანას ალბათ მეტად სიყვარული ერთია მაგრამ მეტად გაგიჩნდება ამ შენი ქვეყნის სიამაყის შეგრძნება და ამ ხრივ მხოლოდ და მხოლოდ ახალგაზრდებზე იყო გამახვილებული ყურადღება რომ მიიღოთ მონაწილეობა პროექტში მხოლოდ მოზარდებს ეს პროექტი თავიდანვე ძალიან მოვიწონეთ და მივიღეთ, დავიწყეთ მუშაობა ამასთან დაკავშირებით და შეგხვდა სიღნაღი. ახალგაზრდები ახდენენ თავისი შემოქმედების გაცნობას ერთმანეთისთვის ის ტრადიციები, რომელიც დღემდე მოვიდა ჩვენი წინაპრებისგან, მათ როგორ შევინარჩუნოთ და მით უმეტეს როგორ უნდა განვითარდეს შემდგომ მათი ურთიერთობები. არაჩვეულებრივ შეხვედრა შედგა წინაკვირას, ჩვენ იმყოფებოდით სიღნაღში, ნახეთ ეს
ულამაზესი კუთხე ქიზიყი ძალიან კარგი შეხვედრა მოგვიწყვეს კულტურის ცენტრში ჩვენი მუნიციპალიტეტის შემოქმედებით მა ჯგუფებმა გამოიღო ძალიან მნიშვნელოვანი თავისი შინაარსით ღირებულებით და სათაურიც არაჩვეულებრივი აქვს პროექტ ჩემი საქართველო აქ არის ჩვენ მაგალითად ჩვენი საქართველო ნახეთ ქიზიყში ჩვენი ზესტაფონი ნახეთ სიღნაღში და ჯერ არო სიღნაღელი მონაწილეებიც ნახავენ სიღნაღ ზესტაფონში და ჩვენ ერთობლივად გავაკეთებთ ამ არაჩვეულებრივ საქმეს ხვალიდაკი პროექტი ზესტაფონში გაგრძელდება სიღნაღელებისათვის გამგეობის შესაბამის უწყებაში საგანგებო პროგრამა აქვთ შემუშავებული ეს პროექტი ძალიან ბევრ რაღაცას მოიცავს შიგნით. Საით მიდის ქვეყანა. ის რომ გაიცნო შენი ქვეყანა და გააცნო ამ ბავშვობიდანვე გაჟღინთო ახალგაზრდები ამ თავისი ქვეყნის სიყვარული და სიამაყით, ეს უკვე არის მიმართულება, ქვეყნის გზის მიმართულება. ჩვენ ხვალ ველოდებით კახელებს აქეთ. ესე იგი 29-30 ნოემბერს ისინი სტუმრობენ ზესტაფონში. Და ჩვენც ვანახებთ ჩვენ ზესტაფონს, ძალიან ბევრი გვაქვს ანახავითი. ჩვენ მთლიანად გვაქვს გაწერილი პროგრამა მათი შეხვედრის, ექსკურსიების და შემდეგ შაბათი დღე იქნება რეპეტიცია და კონცერტი. კონცერტი, რომელიც იქნება დაგეგმილი 2 საათზე და ყველას, ვისაც ამის სურვილი აქვს, რომ თეატრში შენობაში ჩატარდება.